გამარჯობათ მეგობრებო. ეს რახან აქ არის ჩვენი მეგობარი, ესე იგი ქსოვას ვიწყებთ თავიდან, ნოლიდან. და დღეს რას ვაკეთებთ? кейპს ვიწყებ დილიდანო, ხო? ახლა ამ შემთხვევაში, რასაც ჩვენ გავაკეთებთ, გვჭირდება ერთი ყაისნახი. როცა იწყებ ქსოვას და გაითვალისწინებ, რაც ვთქვით უკვე წინა ვიდეოებში, გვჭირდება რა ძაფები, გვჭირდება რა ჩხირები, ერთი ცალი გქონდეს ყაისნახიც. თუ არ ფიქრობ, რომ ყაისნახით იმუშაო და არ გჭირდება ბევრი, ერთი ცალი მაინც გქონდეს ხოლმე. ყოველთვის რაღაცისთვის დაგჭირდება. სასარგებლოა, გამოსადეგია. ახლა დავიწყოთ. ეს დღეს არის უკვე მე-11 ვიდეო და შემდეგი თემა ვიწყებთ ისევ ქვედაბოლოს. ახლა არის ფიქრო ამდენ ქვედაბოლოს რატო ვხსოვთ? უბრალოდ ძალიან ბევრ თემას ვსწავლობთ, ახალ-ახალს, რაღაც უნდა მოვგსოვოთ, ხო? ნახე რა გავაკეთე მე. ეს ძაფი მოვახვიე და ასე გადავახვიე. შენ თუ გაგიჭირდეს ახლა ეს თავიდან, ხო, როგორც ხელი არ გაქვს ჯერ შეჩვეული, შეგიძლია ესეთი პატარა ყულფი გააკეთო და შემდეგ ეს ყულფი მოშალო. იმიტომ რომ ახლა ასეთი რაღაც კვანძები და რაღაცები მერე ნაქსოში აღარ იცი სად წაიღო, ასე ვთქვათ. მე ახლა აი ასე შემოვახვიე. თუ შენ გაგიადვილდეს ასე გააკეთე, ასე დავიჭერ, აი აქ. გავიტანამ ყაისნახს, გამოვიყვან ერთ თვალს. თუ გაგიჭირდეს, ბევრჯერ გააკეთე, რომ ხელი მიაჩვიო. ყველაფერი უნდა ვისწავლოთ. ყველაფერი. ახლა აქ უკვე ერთი თვალია. ჩხირზე რასაც გადავიყვანთ და დავტოვებთ, აი ის თვლები გვჭირდება და ის თვლები უნდა დავთვალოთ. ნახე, ახლა ძაფი ჩხირის ქვევიდან არის, ყაისნახი აქ მაქვს და ყაისნახზეც ერთი თვალი მაქვს. არ დაჭიმო ძალიან, მჭიდროდ არ ამოიყვანო, მერე გაგიჭირდება ყაისნახის მოძრაობა და თვლების გამოყვანა. ნახე, ხო გამოვიყვანე მეორე თვალი, ხო? ორი თვალი მაქვს, ახლა ეს ძაფია. ორი თვალი მაქვს. ახლა ნახე. 1 2 3 მიაყოლე ხელი თუ გაგიჭირდეს ყაისნახით თვლების გამოყვანა. 3 თვალი. ეს ძაფი ხო აქ მქონდა. ნახე ახლა. ამ ძაფს წავიღებ, ჩხირის ქვემოდან აი აგერ გავიტან. ახლა თვალს გამოვიყვან აქ. ნახე, ჩხირზე უკვე მიემატა ერთი თვალი. ამ ძაფს ისევ წავიღებ ჩხირის ქვემოდან. მიემატა მეორე თვალი. კიდე ორი თვალი მაქვს. შემდეგ. ეს ძაფი აღარსად არ მიმაქვს. 1 2 3 საკმარისია. ახლა ნახე, ამ ძაფს ისევ იქით წავიღებ და ახლა გამოვიყვან კიდევ ერთ თვალს, რომელიც ამ ჩხირზე დარჩება. კიდე წავიღებ, კიდე გამოვიყვან ერთ თვალს,
რომელიც ისევ ამ ჭხირზე დარჩება. შემდეგ კიდე ორი თვალი გამოვიყვანე ჭხირზე. ახლა ნახე. 1 2 3 შემოვახვევ ამ ძაბს. გამოვიყვან აქ თვალს. კიდე შემოვახვევ. გამოვიყვან აქ თვალს. კიდე ორი თვალი მივამატე. ნახე რას ვაკეთებთ. რამდენი ძაფი გადამაქვს ჭხირის უკან, იმდენი თვალი გამომყავს ჭხირზე. თუ ძაფი არ გადამაქვს და ასე სათითაოდ ვქსოვ, აი აქ გამოდის ეს თვლები, აქ იქსოვება ქვემოთ. მაგრამ შენ უნდა დათვალო რამდენი თვალი გჭირდება, რასაც ჭხირზე აგროვებ, ასე ვთქვათ, აგროვებ, ხო? 2 ცალი მოქსოვე, კიდე 2 მოქსოვე, კიდე 2 მოქსოვე, კიდე 2 მოქსოვე, კიდე 2, კიდე 2 მოქსოვე, მოქსოვე, კიდე 2 მოქსოვე. აი ასე აიღებ იმდენ თვალს, რამდენიც გჭირდება. ახლა ჩვენ ხო გსვთ 60 თვალით პატარ-პატარა ქვედა ბოლოებს, რომ მალეც მოვგსოვოთ, თითო თემაც ვისწავლოთ, ამიტომ ახლაც აქ აიღე ასე 60 თვალი. აი ეს შემდეგ ქვედა ბოლოს ასე დარჩება და შენ ამ თვლებით დაიწყებ ქვედა ბოლოს გსოვას. ნახე. ბოლოს ხო გაქვს 2 თვალი, ხო? ნახე. ახლა ვიწყებ ისევ 1 2 ხელი მიაჩვია ყოველთვის ყაისნაღის მოხმარებას, კარგად პრაქტიკულად რომ დაიჭირო ისე რომ მოხერხებულად უფრო სწორად თქვი. გამოვიყვანე 1 თვალი. როცა ჭხირზე მინდა თვალის გამოყვანა, უკან გადამაქვს ძაფი და ყაისნაღით აქედან გამომყავს ეს. ასე და მოეხვევა, ხო, აბა სად წავა რა? ნახე, გავაკეთე კიდე 2 თვალი. გავაკეთე არა, მოვგსოვე. ამოვიყვანე. ვაგრძელებ 1 2 3. ეს 3, რასაც აქ ერთდროულად გამოვგსოვე, ასე ვთქვათ, ყაისნაღით, ეს იქნება ბოლო. ახლა ნახე, 3 ხო გამოვგსოვე. ახლა წავალ ისევ იქით. 3-ის მეტი აქ არ მჭირდება, ეს ძალიან ქვევით არ უნდა წამოვიდეს. მხოლოდ 3 მჭირდება. ახლა თორე სხვა დროს ან 1 დაგჭირდება, ან 2, ან 5, არ ვიცი, რას მოგხსოვ, რას გამოიყენებ, რამდენს. მე უბრალოდ ახლა ამ მომენტში ამას გიხსნი, გეცოდინება და მერე შენ სადაც გინდა, რამდენსაც გინდა, მოგხსოვ და გამოიყენებ როგორც გინდა. აი ასე მოაგროვებ 60 თვალს. აქ ხო, როგორც ვთქვით, ბოლოს ამას 2 ცალს გამოგხსოვ მხოლოდ, ეს 1 თვალია ჩვეულებრივი. ახლა ნახე როგორ გააკეთებ ამას. 1 უკვე მოვგსოვე, 2 3. ახლა მჭირდება თვალი. გამოვიყვანე თვალი. 1. ახლა მჭირდება მეორე თვალიც, ხო, მაგრამ უკვე ბოლოში ვარ. ეს აი ასე მეორე იქნება ამისი. აი აქ. უკვე 2 ცალი. ეს აუცილებლად აქ უნდა გადაიყვანო. ასე რომ დატოვო აქ სადღაც, ხო? ჩავარდება ეს თვალი, დაგეშლება, სულ დაგეშლება. ამიტომ აუცილებლად გადაიყვანე და აქ დატოვე ამის წყვილი. ხო, სულ წყვილია, ნახე 2 ცალი ხო არის. და ეს ამისი წყვილი, 2 კი აღარ გამოგხსოვო, 1 მოგხსოვე და უკვე ეს დაამატე ბოლოში და გამოგივა კიდე აქ წყვილი. აი ასე.
ხო ამოიყვანს 60 თვალს. ხო 60 თვალს. ეს აღარ გჭირდება. ამან გააკეთა თავისი საქმე და წავიდა. ახლა ნახე, ესაც ჩვეულებრივი თვალია. და იწყებ ქსოვას. აი ასე. ახლა ჩვენ ეს პირდაპირ რომ მოვგსოვოთ, ეს წავა ისევ, ეს ვერ უშველის. როგორც არის ხოლმე პირდაპირას ნიშნავს, წაღმა რომ მოვგსოვოთ, ხო? ამიტომ ვიწყებთ თვლების აწყობას. და საერთოდ რო იცოდე, აი ასე შეგიძლია მერე ეს გადაგქსოვო, სადაც გინდა რეზინას დააყენებ, სადაც არ გინდა რეზინა არ დააყენებ. აი ასეთნაირად, შემდეგ ასე მოგხსოვ და რომ მოგხსოვ, ხო, ეს აი ბოლოზე ასეთნაირად დარჩება. არ ჭირდება მერე ხო ამბობენ, რომ ისა ყაისნაღი აუცილებელია, სადღაცა უნდა მიაქსოვო, მოაქსოვო. აი აქ გამოიყენე და ამის მეტად არაფერი ამას არ ჭირდება, ეს იქნება ბოლო. ასეთი დაწყებით, სადაც გინდა დაიწყებ, გადაგქსოვ და შემდეგ გააგრძელებ ქსოვას, რასაც ქსოვ. მე ეს გაჩვენე ახლა ნიმუში. ახლა აიღე ხო 60 თვალი და დაიწყე დათვლა. აი დავბრუნდები და გაჩვენებ რა გააკეთო. და ვიწყებთ ქსოვას ახლა, ხო? პირველი თვალი გადავიყვანე, არ ვქსოვ და ვქსოვ უკუღმა თვალს. შემდეგ 1, 2, 3 წაღმა თვალი და ვქსოვ უკუღმა თვალს. 1, 2, 3 წაღმა თვალი და ვქსოვ უკუღმა თვალს. 1, 2, 3 წაღმა თვალი და ვქსოვ უკუღმა თვალს და სულ ასე მოგხსოვე ის 60 თვალი. მე გაჩვენე ნიმუში, როგორ აწყო ეს თვლები, როგორ დაიწყო და როგორ დააყენო რეზინა. 3 წაღმა თვალი, 1 უკუღმა თვალი. ნახე, გადავქსოვე და გააკეთე იგივე, როგორც ვთქვით. 3 წაღმა, 1 უკუღმა. 1, 2, 3 წაღმა, 1 უკუღმა. 1, 2 და 3 წაღმა ბოლოს. ზუსტად ასე გადაგქსოვე მთლიანად ეს რიგი, პირველი რიგი. ახლა ნახე, ჩვენ ეს უნდა მოვგსოვოთ ირგვლივ და აი ასე აქ უნდა გადავაერთოთ ეს თავი და ბოლო. რაც ავიღეთ თვლები, რაც გადავგსოვეთ, ეს ასე ირგვლივ უნდა ვგსოვოთ. და ახლა რას ვაკეთებთ? ახლა ამას ხო რთული ასე მიიტანო ერთმანეთთან, ამიტომ შუაზე უნდა გაყო ნაქსოვი, შუაზე გაყავი ნაქსოვი, იქით აქეთ და გამოწიე ეს ძუა. ასე. იმიტომ რომ აქ გჭირდება, ხო, ახლა ეს თვლები. ხო ასეა. აი ასე, ახლა. აი ესენი ჩვენ უნდა შევაერთოთ აქ და ერთი თვალი გჭირდება ამ გადატანა გადმოტანისთვის. აი ეს ბოლო თვალი, რაც მოვგსოვე, დავაბრუნებ. ნახე, ამ თვალთან, აი ასე. ან ამას გადმოვიტან აქეთ, ან იმას გადავიტან იქით, როგორც უფრო ლამაზი გამოვა. აი ასე და მოვგსოვ. მერე მოვგსოვ, თვალს გადავიტან თვალზე, ამისთვის, როცა
გათვლილი გაქვს, რომ ირგვლივ უნდა გსოვო, ყოველთვის ერთი თვალი გათვალისწინებული გქონდეს, როცა იღებ თვლებს და რაოდენობა გაქვს წინასწარ, რომ რამდენი უნდა გქონდეს გსოვის დროს. გადაბმისთვის ერთი თვალი ყოველთვის ზედმეტი გაითვალისწინე, რადგან გადავაბით ეხლა, ხო ერთი თვალი გადავიტანე მეორეზე, ხო ნახე? და ის ერთი თვალი დაიკარგა უკვე. თუ შენ გჭირდება 70 თვალი და ზედმეტს 71-ს არ გაითვალისწინებ, იმ ერთ თვალს რო გადააბა, დაკარგავ და დაგრჩება 69. ნუ რაღაცა სქემას აწყობ, შემდეგ რაღაც იყო და გათვლილი ქონდა ის რაოდენობა, ერთი აღარ იქნება. ახლა ნახე, გადავაბი მე და სულ 100 ავაწყო ეს 60 თვალი, უყურე, 3 წაღმა 1 უკუღმა, აქაც ზუსტად ასე გავითვალისწინე, რომ არც ერთი ზედმეტი, არც ერთი ნაკლები. 3 წაღმა უკუღმა, 3 წაღმა უკუღმა და ასე შემდეგ. ახლა მე ასე მოვგსოვ ამას, 3 წაღმა და 1 უკუღმა. აქ აუცილებლად გვჭირდება ჩვენ სანიშნი, რომ ვიცოდეთ საიდან დავიწყოთ რიგი, რომ დავთვალოთ, სადამდე უნდა მოვგსოვოთ. რიგი დამთავრდა. ეს აუცილებლად რასაც არ უნდა გსოვდე, ყოველთვის უნდა იცოდე, სად იწყება და სად მთავრდება ეს რიგი, რასაც გსოვ. არის ხოლმე, რომ აი ეს ძაფი სადაც არის, ეხლა ეს გადაერთების ადგილას არის, ხო, რითიც დავიწყეთ, მაგრამ მაინც აი მე აქ დავტოვებ, რომ ღმერთო ჩემო, ვერაფერსაც ვერ დავტოვებ. აი ასე, უკუღმა თვალი, აქ გადავაბი და ახლა ვიწყებ ახალ შემდეგ რიგს, უფრო სწორად, შემდეგ რიგს. 3 წაღმა თვალი მაქვს, 1 უკუღმა თვალი, 3 წაღმა თვალი მაქვს, 1 უკუღმა თვალი და მოვგსოვ ახლა ამას. ახლა ეს რა არის, ნახე, ჩვენ თვითონ უნდა ავაწყოთ დიზაინი, ასე ვთქვათ, რა გვინდა მოვგსოვოთ და როგორი უნდა იყოს. თან უნდა გავითვალისწინოთ, რა არის აუცილებელი, რის გარეშეც არ შეიძლება. 3 წაღმა 1 უკუღმა, არ შემეშალოს მე. ნუ ამას სადღაც გამოწევ და დაატრიალებ, ამას აქ მოიტან, გაამზადებ მოსაგსოვად, მაგრამ იცი, რომ აქ არის რიგი, რომ დამთავრდება, რომელსაც გსოვ ახლა ამ დროს. და შემდეგ იწყება ახალი რიგი. ხო, ახლა ჩვენ ვიწყებთ ქვედა ბოლოს, გავითვალისწინეთ და ავაწყეთ ასეთი, ქვედა ბოლო წარმოიდგინე, რომ აქვს ასეთი ბოლო, ხო? მაგრამ არ მინდა ის ჩვეულებრივი სტანდარტული რეზინა, რაც არის, მაგალითად, აი ასეთი, ეს არის წაღმა უკუღმა არის რეზინა, ეს არის წაღმა უკუღმა არის რეზინა. ამას ვიყენებთ იმისთვის და ვგსოვთ, იმიტომ რომ ეს არ დატრიალდეს, როგორც ვიცით, რაც ქნა, ხო? ვიცით ეს უკვე რაც ქნა, როცა რეზინა არ იყო. მაგრამ ქვედა ბოლოებს არ უხდება ეს ჩვეულებრივი ასეთი სტანდარტული რეზინა. რა ვიცი, იქნებ უხდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ვერ ვახდომებ ამას ვამბობ, ახლა ჩემ გემოვნებაზე ხო არ არის, არა? ვისაც როგორ მოსწონს. ახლა მე ვცდილობ, მე ჩემი რო გითხრა, ხო? ვცდილობ, რომ ამას ის ჩვეულებრივი რეზინა, 2 წაღმა 2 უკუღმა, 1 წაღმა 1 უკუღმა არ მოვაგსოვო და თან ვცდილობ ისე მოვგსოვო, რომ ეს არ დამიტრიალდეს და არ გამომეკიდოს მერე ეს სულ წაღმა ნაქსოვიც, ხო? ამიტომ ახლა მე ავიღე აქ 3 წაღმა 1 უკუღმა.
უფრო მეტი წაღმები რო დამეტოვა, შეიძლება გადაგებადოს კითხვა, რომ უფრო მეტი რატო არ დატოვეთ, თუ არ მოგწონ ქვედა ბოლოზე დაბლა რეზინა მოქსოვილი ჩვეულებრივი. უფრო მეტი რო დამეტოვა უკვე, აი ეს სამი წაღმა, რომელიც უკუღმებში იქსოვება, ეს უკუღმები იჭერს უკვე, ხო? როცა აქ უკუღმა თვლებია, ეს ასე აღარ დატრიალდება. მაგრამ 3-ზე მეტი რო დავტოვო უკვე, 5 რო დავტოვო და 6 წაღმა, ხო? ეს უკვე აქ ამოიბურცება და ასე გადაბრუნდება. უკვე ვეღარ იჭერს ეს უკუღმები. შორს არის, ბევრი თვლები ეს წაღმა და ეს უკვე ტრიალდება, აქ ამოტრიალდება, მერე იქ ამოტრიალდება, ის უკუღმა ასე ეკაჭება. ამიტომ გავითვალისწინე, რომ 3 წაღმა უკუღმა უკვე დაიჭერს, ასე ვთქვათ. ოკეი, ახლა მოვხსოვოთ ასე. როცა უფრო ბევრნაირ სხვადასხვა ქსოვის სხვადასხვა რაღაცებს ისწავლი წვრილმანებს, მერე უკვე შენ თვითონ გათვლი და მოგხსოვ იმას, რაც შენ მოგწონს, როგორც შენ მოგწონს. აქ დამთავრდა შემდეგი რიგი და ვიწყებ მე ისევ თავიდან. სამი წაღმა, 1 უკუღმა, ვხსოვოთ ასე. ახლა ეს იმისთვის, რომ კიდევ ახალ-ახალი და სხვადასხვა ნიუანსები და სხვადასხვა თემა ვისწავლოთ, ხელიც მივაჩვიოთ კარგად ქსოვას. თან რაღაცა საინტერესო იყოს, რომ რაღაცას ვქმნით და არა უბრალოდ წაღმა უკუღმა და გავდივართ და გამოვდივართ, ხო? ახლა მას სადაც გინდა გაწევ და გამოწევ, როცა ცოტა თვლები გაქვს, თუ არა და შუაზე გაყოფ ამ ძუას და აქეთაც გაწევ, აქეთაც და ისე მოგხსოვ, ესაც გვაქვს, მგონი არ ვიცი უკვე გაკეთებული. ვხსოვთ, ირგვლივ ვტრიალებთ, 3 წაღმა, 1 უკუღმა და ვიცით, რომ აქ არის დასაწყისი და დასასრული რიგის. აი ნახე ახლა როგორი ბოლო ექნება იმ ქვედა ბოლოს, აი ასეთი და ლამაზი. კიდევ შემდეგი რიგი დამთავრდა. ახლა ასე მოგხსოვე შენ 8 რიგი. ნახე ახლა როგორ უნდა გაიგო ეს 8 რიგი. შეხედე? ეს კარგი, ეს თავიდან რო ამოვიყვანეთ, ის თვალია და დაანებე ამას თავი. ესენია, აი თითო რიგი, ახლა ნახე თითო თვალია ეს და ერთი თვალი ხო იქსოვება ერთ რიგზე, ხო? ნახე? ეს თავიდან ამოვიყვანეთ, ეს ის არის. ამას ნუ ჩათვლს ათვალავში დაუშვათ და დაიწყე დათვლა. 1 რიგი, 2 რიგი, 3 რიგი და ასე შემდეგ. აი, ესენია რიგები ახლა. რამდენი მოხვეული ეს თვალი ხო არის? 1, 2, 3 გააგრძელე და ეს დათვლა რო ახვალ 8-მდე, 1, 2, 3, 8, იქ მერე შევცვლით. ნახე მე მოვხსოვე 8 რიგი. აი ესენია რიგები, აი თითო თვალი ამოიღე აქ 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. აი აქედან რო დათვალო, ეს არის თითო რიგი, თითო თვალი, ეს გადახვევა რაც არის.
და მაქვს ნახე აი ეს 3 წაღმა 1 უკუღმა. ახლა მე ვფიქრობ არ ვიცი რომ შევცვალო ეს უკუღმები და ნახე როგორ მოვგსო. შენ როგორც გინდა მოიფიქრებ და აწყობ დიზაინს და როგორც გელამაზება. მე ის რეზინა რო არ მინდოდა წეღან რაც აგიხსენი, აი ასე გადავწყვიტე, არ ვიცი. ახლა ნახე რას გავაკეთებ. 1 ყოველთვის რასაც ცვლიდე დასაწყისი. ყოველთვის რასაც არ უნდა ქსოვდე, სადაც არ უნდა იყო, უნდა დაამთავრო რიგის ქსოვა და იქიდან უნდა დაიწყო ათვლა რამეს იახლის, თუ რამეს ცვლი. და არა აქ იყო და არა აქ იყო, ნახევარი რიგი კონდეს მოქსოვილი, სადღაც აქ იყო და მერე შეცვალო, არა. ეს რიგი მთლიანად უნდა დამთავრდეს და როცა აქ იქნები დასაწყისში ახალი რიგის, მაშინ იწყებ რასაც იწყებ, თუ რამეს იწყებ ახლოს. ახლა ნახე. 1 2 3 ამას ხო ქსოვდი. გავაქრობ 1 უკუღმას და მოვგსო წაღმა. კიდე 1 2 3. ახლა ნახე. მე უკუღმა აღარ მინდა ვფიქრობ, ასე უფრო ლამაზი იქნება. 2 4 6 7 წაღმა თვალი გამომივიდა, ხო? ამ უკუღმას დავტოვებ. შემდეგ 1 2 3 წაღმა თვალი ხო მაქვს. შემდეგ უკუღმას გავაქრობ და მოვგსო წაღმა. გავაქრობ რას ნიშნავს? შემოვაბრუნებ წაღმა. უკუღმა არის და შემოვაბრუნებ წაღმა და მოვგსო. შემდეგი 1 2 3 წაღმა და გამოვიდა 7. ნახე ახლა 7 წაღმა გამომივიდა აქ, უკუღმა 7 წაღმა გამომივიდა აქ. შემდეგ უკუღმა 3 წაღმა. შემდეგ უკუღმას შემოვაბრუნებ წაღმა და შემდეგი 3 წაღმა გამომივიდა 7. შემდეგ ისევ უკუღმა. თუ რამეს ცვლი და აწყო, ვეცადე რომ როგორ აწყო, იცი, დაალაგო. ერთი სიტყვით. აი ახლა როგორც მე ვაკეთებ, ხო? შუა ვაქრობ თითო უკუღმას და ვცვლი ვაბრუნებ წაღმა. ამ მეორე უკუღმას ვტოვებ ისე რომ 7 წაღმა 1 უკუღმა და სულ ასე გავყვები. 7 წაღმა 1 უკუღმა. ვნახოთ რა გამოგვივა. არც მე ვიცი. უბრალოდ ვცვლით და ჩვენ გემოვნებაში რაღაცა გვინდა რომ ჩავსვათ, ხო ეს? ახლა აქ ჩვეულებრივი რეზინა რომ მომექსოვა, მერე წაღმა მომექსოვა, ოკეი, რაღაც სტანდარტი, მაგრამ ის რეზინა შიგით მიდის და მე არ მინდა ქვედა ბოლოს ისეთი რეზინა ჰქონიყო. ახლა არ ვიცი რა გამოვა, მაგრამ ვცადოთ 7 წაღმა. შემდეგი უკუღმა დავტოვოთ. 1 2 3, აქ იქნება წაღმა. 5 6 7. აქ იქნება ისევ უკუღმა. 1 2 3. მეოთხეს წაღმა მოვგსოვოთ უკუღმა. 5 6 7 წაღმა და ეს უკუღმა. 1 2 3. ეს წაღმა მოვგსოვოთ. 4 5 6 7 წაღმა და 1 უკუღმა. 1 2 3 და სამწუხაროდ ჩვენ ახლა დაგვრჩა 3 წაღმა მარტოკა და ამას ვერ გავაერთიანებთ, იმიტომ რომ გამოგვივა ბევრი, ამიტომ ეს 3 წაღმა დაგვრჩა. და როცა სხვა დროს ახლა ეს ავიღეთ ვარაუდით ჩვენ და ვგსოვთ, ხო? და აი შეცდომა უკვე გსოვ ქვედა ბოლოს და ასეთი
პატარა ჩაჭრა არ უნდა დაგრჩეს. ეს ქვედაბოლოა და ყველაფერი კარგად ჩანს. ამიტომ სხვა დროს გათვლით ვლებს აუცილებლად, ჯერ ერთი ზომას აიღებ, შენ რამდენი გჭირდება, მაგასაც ვისწავლით. შემდეგ თვლების რაოდენობას გადათვლი და აუცილებლად წინასწარ აქვე თვლების აღებისას გაითვალისწინე, რომ ეს 3 ცალი არ დაგრჩეს მარტოკა. როცა დავუშვათ ამ სქემაზე ვსაუბრობთ ახლა, თორე თუ სხვა რამეს აკეთებ, იქ ის უნდა გაითვალისწინო, რამდენი გჭირდება. ახლა მე რო ეს თვლები აქ ასე გადამეთვალა თავიდან და მეფიქრა, რომ მე ახლა ასე უნდა მოვგზავნო ეს, გადავთვლი, როცა 7 უნდა გადავიტანო წაღმა, ეს არ დამრჩეს მარტო და აქ კიდე 3 თვალს დავამატებდი. აქ კიდე 3 თვალი იქნებოდა, ეს ერთი, რა ქვია ამას, კუნძული? ხო, რაც ქვია. აი ეს ერთი ცალი რო იყოს კიდე აქ, კიდე 1/7 იქნებოდა და ზუსტად წავიდოდა შემდეგ ირგვლივ სქემა აიწყებოდა. ახლა ეს არის აქ კვეთა და ულამაზო 1-3 დაგვრჩა, დანარჩენი 7-7-ია. ახლა ეს ქვედაბოლო რომ მოგზოვო, ეს არ შეიძლება ასეთი რაღაცა. კარგი, ახლა ჩვენ ვსწავლობთ რაღაცას და იყოს ეს აქ სადაც არის. დავანებოთ ამას თავი და ვაგრძელებთ ქსოვას. 7 წაღმა, როგორც შევცვალეთ და დავალაგეთ, 1 უკუღმა. 4, 5, 6, 7 წაღმა და 1 უკუღმა. ახლა მას სულ ასე მოვგზავნოთ. თუ შენ ისევ ამ პატარა, როგორც მე ახლა ნიმუშებს ვგზავ, ასეთი პატარა ნიმუშები რომ მოგზოვო, კარგია, იმიტომ რომ მალე მოგზოვ, არ მოგბეზრდება, თან სწავლობ, ხელს აჩვევ და მალე მორჩები, მალე დაიწყებ ახალს, მალე დაამთავრებ ქსოვას, მალე დაიწყებ ახალს და რაღაცა უფრო ერკვევი და ბევრ რაღაცას სწავლობ ადამიანი. აი ეს 60 თვალი ჩვენ ასე რო ავაწყვეთ ახლა, ეს ისევ უნდა მოგზოვო, რამდენი 18-20 სანტიმეტრს გზოვთ, ხო? შემდეგ ისევ მოვგზოვ ორმაგ რეზინას, რადგან ის აუცილებელია. სხვა სტილს რო გზოვდეს, სხვა რამე ჭირდება, ახლა ამას როგორც ვგზოვთ, ასე დაჭირდება, აქ ბევრი არაფერი უნდა ამას და გამოვა ქვედაბოლო. ახლა რა მინდა გითხრა. ასეთი სტილის ქვედაბოლო ახლა. ეს 7 წაღმა და შემდეგ აი ეს უკვე. ახლა ეს სულ წაღმა მოგზოვ და ეს უკუღმები გაყვება. ნახე ახლა რა გამოვა ეგ და რა გამოვა ეს. ასე მოგზოვილი, ხო? ნახე როგორც ჩვენ ვგზოვთ. ღმერთო ჩემო. 7 წაღმა 1 უკუღმა, 7 წაღმა 1 უკუღმა. ეს უკუღმები ჭრის ახლა ამ წაღმას. მთლიანად ხო იქსოვება, ხო? დაუშვათ აქ ქვედაბოლოს ვგზოვთ. ახლა ამ სტილს ვგზოვთ, ხო? ცოტა დიდი მოვხაზოთ, რომ დაგვეტიოს რას ვამბობთ, თვალსაჩინო იყოს. ეს არის ქვედაბოლო. ახლა ბოლოში გავუკეთეთ ჩვენ ასეთი რაღაცა, ხო? დასაწყისში. ახლა ნახე. შემდეგ ჩვენ ხო დავყავით ეს 3-3 თვალი და უკუღმა, 3-3 თვალი და უკუღმა და ნუ ერთი სიტყვით და შემდეგ ჩვენ ეს აი ასე დავტოვეთ. ხო სწორია, ხო ასე დავტოვეთ.
ეს თითო დაიკარგა, ახლა უნდა მოვგზავნოთ ეს ქვედაბოლო, აი ასე უკუღმებია. ესენი უკუღმართულებია, ეს 7 წაღმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ახლა აქ მოვაგზავნოთ რეზინას. ნუ ხო დაემსგავსა, ხო რაღაცა გავაკეთე, ხო? გავს. ნახე რისი თქმა მინდა. ახლა მთლიანად სუფთად რო ვგზოვდეთ, ხო? იქნება ჩვეულებრივი სულ წაღმა და ეს ხაზები არ იქნება. უკუღმას რო ვგზოვთ ახლა ჩვენ, აი ამ უკუღმათულებს, ამან ჩაჭრა ეხლა ეს მთლიანი სივრცე, ასე ვთქვათ, ჩაჭრა და ასეთი სტილის ტანსაცმელი, როგორც გინდა თქვი, ქვედაბოლო, კაბა, შარვალი, რა ვიცი, თუნდაც ფერები იყოს ეს სხვადასხვა, უფრო სასურველია სრული ადამიანებისთვის, დიდწონიანი, ასე ვთქვათ. რადგან ეს სიგანე ჭრის ეს, თუნდაც ის უკუღმა თვალი, აი ეს რო იქსოვება და ასე რომ მოიქსოვება სულ. ხო გითხარი, ეს არის უკუღმათულები. მთლიანი სივრცე ამან ჩაჭრა და იმ რაც იმ სისრულეს, ხო, ახლა არ ვიცი როგორ თქვა, არ მინდა უხეშადაც ვთქვა, ანაწევრებს და უფრო გამხდარს აჩენს. მიმიხვდით ალბათ, რასაც ვამბობ, ხო? და თუ მე მთლიანად მოვგზავ, ახლა გამხდარსაც უხდება, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვამბობ, როგორი სტილის, როგორი ადამიანისთვის უნდა მოგსოვო, დავუშვათ. აი, ასეთი სტილი, რაც ეხლა ჩვენ ავაწყვეთ, უხდება უფრო სრული ადამიანებისთვის, რომ მოგსოვო. აი, ეს ხაზები ჭრის იმ სისრულეს, მიმიხვდით, რასაც ვამბობ და უფრო ჩანს გამხდარი. კი, გამხდარსაც უხდება, კიდევ ვამბობ, მაგრამ ახლა აი მეორე ვარიანტი ავიღოთ. ეს არის კიდე ქვედაბოლო. აჰა, თუნდაც ასეთი მოვგზოვე მე, ისევ დავუშვათ ასეთია, მაგრამ აქ არაფერი არა, სუფთა წაღმა მოვგზოვე და ასე ვთქვათ. თუ სუფთა წაღმას მოვგზოვ, ჩვეულებრივია, მაგრამ თუ აი კიდე ასეთს მოვგზოვ, იცი როგორც წაღმა, უკუღმა, ასეთიც ვნახეთ ჩვენ წაღმაზე, რო უკუღმა იქსოვება, უკუღმაზე წაღმა, წაღმაზე უკუღმაზე წაღმა, ეს სიგანეში მიაქვს, ადიდებს. სიგანეში ადიდებს ასეთი ნაკსოვი, ასეთი ირგვლივ, თუნდაც ჯემპრის, თუნდაც ქვედაბოლოს, თუნდაც კაბის. მაგრამ ასეთი უფრო ახდუნებს, აი ამისი თქმა მინდა, რა სტილს მოგსოვ ახლა შენ, აი ამისი თქმა მინდოდა და ახსნა, რომ ეს უფრო სრული ადამიანისთვის სასურველი დიზაინია. და გამხდარ ადამიანს თუ უნდა რომ უფრო სრული გამოჩნდეს, მაშინ ასეთი უნდა მოგსოვო. წაღმა უკუღმაზე წაღმა, წაღმაზე უკუღმაზე წაღმა უფრო სიგანეში მიდის. რაც არ უნდა მოგსოვო. აი ამისი თქმა მინდოდა. ხო, ერთი სიტყვით, როცა ქსოვ თუ კერავ ეხლა თავისთავად, ხო, ეძებ ფიქრობ ის რაღაცები შევცვალოთ. ის რა გვაქვს, სიგამხდრე გვაქვს მეტი თუ სისრული გვაქვს მეტი, ტანსაცმლით ვცდილობთ, ხო, რაღაცის შეცვლას და რა დიზაინი უფრო მოგვიხდება. ამიტომ გეუბნები, აი ამან ჩაჭრა უკვე ეს მთლიანი სივრცე და უფრო სრული ადამიანებისთვის ასეთი დიზაინი უკეთესი იქნება. ეს მოგსოვე ახლა 20 სანტიმეტრი სიმაღლეში. შემდეგ უკვე იცი ორმაგი რეზინა როგორ დაიწყო და როგორ მოგსოვო, თუნდაც ირგვლივ, თუნდაც გახსნილად, ეს ორივე უკვე ვისწავლეთ, აღარ გავიმეორებ, მოაქსოვ ორმაგ რეზინას, თუნდა გაალამაზებ, თუნდა ისე, თუნდა ასე, ერთი სიტყვით და გახვალ ბოლოში. ახლა აი ეს რა უნდა გააკეთო აქ, ნახე, ეს კი დავიწყეთ და ძალიან ლამაზია, მაგრამ ამას უნდა ახლა აი ასეთი გასწორებები აქ, აი ასე
რომ ლამაზად დადგეს. არასდროს არ გააუთოვო ნაკსოვი. არასდროს, თორე თუ ნაკსოვს გააუთოვებ, გადააგდე. აი ეს ყოველთვის გახსოვდეს, რომ უთო არ დაადო ნაკსოვს. ყველა უთოს აქვს დღეს მე მგონი ახლა ორთქლის სისტემა. რაც აქვს. ჩაასხი წყალი, გააცხელე სულ მაღალზე უთო და დაორთქლე. აი ამაზე ქვევით უთო არ მიიტანო ნაკსოვთან. არ დაადო უთო ნაკსოვს არასოდეს, მაგრამ დაორთქლე. ჯერ გაასწორი აი ეს კარგად, როცა მოქსოვ უკვე ისეთ რაღაცას რომ უნდა გამოიყენო ახლა ეს ხო რაღაცა ისა ნიმუშია, მე გეუბნებ. და გინდა რომ აი ეს ასე დაალაგდეს, ჯერ ისე უნდა დაალაგო ეს და დადო, როგორც გინდა რომ დარჩეს. ახლა ასე რო გვაქვს ეს, ხო, ასე რო დაორთქლო, ასე დარჩება როგორც არის. მაგრამ ასე თუ გაასწორებ, აი ასე კარგად და დაორთქლავ შემდეგ, დაორთქლავ უთო არ დაადო, კიდევ ვიმეორებ. აი როგორც დაალაგებ შენ ამას და დატოვებ, ზუსტად ისე დარჩება შემდეგ ეს. აი ასე და 10 საათე გაშრეს, აღარ გაწიო და გამოწიო ის დაორთქლილი, უბრალოდ აი ასე ცოტა ხელი მიახმარე და დატოვე რომ გაშრეს ის ორთქლისგან რაც იქნება სინესტე და დადგება ისე, გაჩერდება ისე, როგორც შენ მოგეწონება და შენ დაალაგებ აი ამას. გამოგივა აი ასეთი ქვედაპოლო. არ ვიცი, მე მგონი ახლა ეს კარგი რაღაცა ავაწყოთ, ვერ გეტყვი. რომ მოიქსოვება, მერე გამოჩნდება რა გავაკეთეთ. ყოველ შემთხვევაში ახლა ჩვენ ეს უკაცრავად ეს ვისწავლეთ უკვე. ვისწავლეთ კიდევ წაღმა და უკუღმა სატება როგორ გამოვიყენოთ. მოვქსოვოთ ეს ქვედაბოლოც, ეს ნიმუში. შემდეგ კიდევ სხვა იქნება. წარმატებები, კარგად ბრძანდებოდეთ.